რა არის სიმსივნეს რატო ვეძახი, იმიტომ რომ სიმსივნე რომ მოიკვეთება, იქ არის რეციდივები არის, რომ შეიძლება მეტასტაზები იყოს გაბნეული. ჩვენ ამას თავის დროზე ვერ მივხედეთ და ის მეტასტაზები არ ამოიკვეთა იქიდან, მაშინ იგივე რამეს მივიღებთ და აგერ ბატონო ფაქტია სახეზე თითქოს ამოკვეთილი სიმსივნე უნდა დავიწყებოდა კაცობრიობას, მათი მოღვაწეობაც, მათი ცუდიც, მაგრამ აგერ მეტასტაზი გამძვრალია, ისევ უნდა რომ რაღაცით მოვიდეს, დაეუფლოს იმ ორგანიზმს, რომელსაც საქართველოს ქვია და შეჭამოს ბოლომდე. რა ვიცი, ჩვენ ყოველ შემთხვევაში ეს სამი ადამიანი და ძალიან ბევრი, ვინც მათ გვიყურებთ, ჩემო კარგებო, მომარჯვებული ვართ რობინ გუდის ისრებივით, ისე რომ ზუსტად მიზანში ტყვიაში ვაჯენთ მაგ სიყვარულში. თავს გავწირავთ, ყველაფერს ფიცავარ, იმიტომ რომ აღარ შეიძლება ამის ატანა. ეხლა 2-20 სიტყვით მინდათ მოგახსენოთ, ჩემი აზრი მე ბატონი მერაბი მოგახსენებს თავისას, მე გიორგი მოგახსენებთ, მე ალბათ თქვენ ჩაგვერთვებით რაღაცა ისეთი რაღაც რეზიუმე მინდა გავაკეთოთ იმისა, რაც მომავალში კარგ პროდუქტს მოუტანს ჩვენ ქვეყანას. ერთი რამე ვიცი, რომ არიან საზოგადოების წევრები, კი, ბევრი რამე შეიძლება ითქვას, რომ 50,000 თქვენს მოვედით, ზოგმა თქვა 5,000 იყვნენ, ზოგმა თქვა 7, ზოგმა 12, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. თავარი რა არის, იცით, ჩემი შეხედულებიდან თუ გადმოვხედავთ ამ ყველაფერს, რომ უბედურება იმაშია, რომ რაღაცა რაოდენობა ხალხი ხომ მაინც შეგროვდა და ეს რაღაცა რაოდენობა ხალხი პატივს ცემს ნაციონალური მოძრაობის ნაცხოვრებ ცხოვრებას. ის თქვენ კაი დედმამიშვილებო, თუ ვიღაცას გინდა თქმა, რომ იყო რა იქ, რომ რატომ მობრძანდით დღეს მე პატივს არ ვცემ დღევანდელ ხელისუფლებას. მაინც და მაინც დუეტში გინდა ნაციონალურ მოძრაობასთან რო თქვა, რომ პატივს არ ასცემ, გამოდი და ცალკე თქვი, რომ შენ როგორც პიროვნება პატივს არ ასცემ. რატომ? ამიტომ. კი ბატონო. ისე ძმებო, სხვათა შორის ნაციონალებმა რაც წააყენეს იქ თავის მოტივაციად, რომ ხელისუფლება გადადგეს, ძალიან ბევრ რამეში სხვათა შორის შეიძლება რომ თქვა ადამიანმა იგივე აზრი გამოხატო. უბრალოდ ჩვენ კარდინალურად მაგათგან იმით განსხვავდებით და ვამბობთ კიდევაც, რომ ჩვენ ახლა თქვენ აზრებზე კი ბატონო იგივე აზრის ვართ, მაგრამ თქვენ უფლება არ აქვს, ჩვენ მაგას ვამბობ. იმიტომ რომ შეირგეთ ისიც, რომ დღეს კეტებით არ დაგდებენ და ჯოხებით არ დაგდევს ქართველი ერი და საქართველოში მაცხოვრებელი ძალიან ბევრი. 300,000 პატიმარი, წართმეული ყველა აბსოლუტურად ყველაფერი, მიწები, სახლები, საკუთრებები, გაუბედურებული ხალხი, დაჩმორებული ერი. ეს მე მოვიტანე ხა 2012 წლამდე. ხო, რაც შეეხება შემდგომ პერიოდს, ხო? რაც შეიძლება ჩვენ აქ გქონდეს სათქმელი. ჩვენ მაგკითხავს დღესვე დავსვათ ბატონებო. იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად ერთი რამე მიგვაჩნია, რომ 21 მარტის ფენომენში როგორც ესეთში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის თვითონ ოცნებას. უნიათოს რო ეძახიან, აღარ ვიხმარ მაგ სიტყვას, იმიტომ რომ არ მომწონს კიდევაც შეიძლება ისეთია, მაგრამ თქვენ რახან უნიათოს ეძახით, მე მოდით სხვა რამეს ვამბობ. მე მაინც შეიძლება სხვა თემა, სხვანაირად დავარქვა, იმიტომ რომ მაინც რაღაცა ჩემები არიან და ვერ ვწირავ ბოლომდე, თუმცა ამ ჩემები არიან ხათრმა და ამ უბედურება მიიყვანა ყველაფერი აქამდე. ჯერ დავიწყოთ იმით, რასაც აი 2 წუთში მე მოვამთავრებ ჩემ იმას და მე გადავალ ალავერთ ჩემებთან. პირველი, დასავლეთში მიდის სერიოზული პროპაგანდა იმისა, რომ ხელისუფლების გადაყენების მიზნით ძალიან დიდი მასა გამოვიდა საქართველოში, ამას რუსთავი ორი ხო პელია მაგ თემაში ხანიკიდან უღებს, ხანაკედან ისე როგორც უნდა. მაგ რაკურსზეც ვიბაზრებთ ბატონო რუსთავო ორო. და პროპაგანდა მიდის, რომ აი ვერ შეძლეს
იმ შტანგის აწევა, რასაც ქვეყნის მართვა ქვია ბიძინა ივანიშვილის გუნდმა და აგერ არის ხალხი გამოვიდა, რომ გადადგეს მაგ მოთხოვნით. ვერაფერს ვერ აკეთებს საწინააღმდეგოდ აბსოლუტურად ვერავინ იქ რა. აბსოლუტურად. არ აყვავს ლობი, არ აყვავს ჩვენი ხალხი დასავლეთში, რომ გამოვიდნენ და დადონ თავიანთი რაღაცეები, რასაც მე მოგახსენებთ ახლა. ნაცებმა ესე იგი ააჭრელეს ყველაფერი, ტელევიზიები, გაზეთები, მოსყიდულია თუ არ არის მოსყიდული, მაგაზე მუშაობს. ეხლა როგორც გინდა დააბრალე. რესურსი არ აქვს, ნუ თუ ქვეყანას რომ ეს პროპაგანდისტული ომი საბოლოოდ ერთხელ და სამუდამოდ რაღაცა ჩარჩოში ჩავაყენოთ, ფული გადაიხადოს ქვეყანამ, ამ პირველ არხს რო უხდით ფულს, ამოსულია ყელში, მაგით ცალკე თემაა, კიდე მაგაზეც ვილაპარაკებ ალბათ რა. ხელისუფლება ამაყობს იმით დღევანდელ დღეს, რომ დემოკრატიულად მივდივართ ჩვენ და ამ დემოკრატიული პრინციპებიდან გამომდინარე, აი თუ არ არის დემოკრატია, ხო მივეცით საშუალება ნაცებს და ის. მე ცოტა სხვანაირად უყურებ ამ თემას. ძალიან ზედმეტად დემოკრატები ხო არა ხარ და რომის პაპზე მეტი კათოლიკობა ხო არ მოგინდათ ჩემო ბატონებო. მე ზუსტად ვიცი რომ ესეც თუ გაგრძელდება ხალხის დიდი მასა თქვენ მოგთხოვთ პასუხს. პასუხი დღესაც მოსათხოვი გაქვთ, იმიტომ რომ ესე ბოდიში ვიხდი, ჩემთვის რაღაც მისაღები სიტყვა. ვერ უნდა ბლატაობდნენ ესე ძვირფასი ადამიანები რა, ნაცმოზრა, იმიტომ რომ მეტი მაგათ 50,000 მოვიყვანეთ და თქვენ ნახე თუ არ დაგაგდოთ დაბლა და თქვენ ნახე რომ მოვალთ ხელისუფლებაში და რაღაც, აი ნუ ამოსულია ეგ ყველაფერი ყელში.